ხელისუფლება არის ძალიან ღრმა კრიზისში, სისხლიანი ძალა პრაქტიკულად, რომელმაც დაამახინჯა უამრავი ადამიანის სიცოცხლე, ის ელაპარაკება ქართული ოცნება. ის ელაპარაკება მხოლოდ საკუთარ მხარდამჭერს, ვილაპარაკობს იმაზე, რომ პრაქტიკულად ქვეყანა არის სოციალური სიდუხჭირის ზღვარზე. ნორმალურ დემოკრატიულ საზოგადოებაში სამოქალაქო სექტორი არის შენს გვერდით და ჩვენ შენს გვერდით, მაგრამ ეს არ უნდა ხელისუფლება. სამოქალაქო საზოგადოების ძალიან დიდი კონტრიბუციით შეიქმნა ძალიან კარგი მაგალითები ამ ქვეყანაში. ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ მის მიერ კონსტიტუციაში ჩაწერილი 78 გარდამავალი მუხლი უნდა დაიცვას, ბათუმმა დაანახა ქვეყნის სხვა ქალაქებს, რეგიონებში, რომ დიახაც ადგილობრივი პროტესტი იმაზე ნაკლებ მნიშვნელოვანი არ არის, ვიდრე თბილისი. მოგესალმებით, დღეს პოდკასტის მორიგ ეპიზოდს ვწერთ უკვე და ჩემი სტუმარი იქნება მალხას ჭკადუა. მოგესალმები მალხას. მადლობა იმისთვის, რომ დროს გვითმობთ და უპასუხებთ ჩვენ შეკითხვებს. გამარჯობა, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ცხადია, დღეს ვისაუბრებთ იმ პროტესტებზე და სამოქალაქო აქტივიზმზე, რაც არის ამ ქალაქში, ბათუმში და აქციების ირგვლივ ვიქნებით, შემოვიფარგლებით და ვისაუბრებთ. თავდაპირველად საუბარი დავიწყოთ ამ სამოქალაქო პროტესტის ეფექტიანობაზე. რა აჩვენა ამ პრაქტიკებმა, უკვე 2 თვეზე მეტია, რაც ხალხი არის ქუჩაში, უпроსტად 3 თვეზე მეტია და რა გამოიკვეთა ამ საპროტესტო აქციებით ეფექტიანობის თვალსაზრისით, როგორ ფიქრობთ? და შემდგომ უკვე ვისაუბროთ, რა არის შესაძლებელი ამ კუთხით. კი ბატონო. ცხადია, როცა ხდება რაღაცა პირველად ქვეყანაში, ძალიან ბევრი რამ არის ახალი, გასავითარებელი და ის შედეგებიც, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია. და რა არის ეს შედეგები? ხო, პირველ რიგში რომ თავისთავად წინააღმდეგობა გრძელდება ამდენი ხანი. ეს არ ხდება რაღაცა მხოლოდ ერთ ქალაქში, ხო? თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, ზუგდიდი, ახალციხე, თელავიჩი, ხოროწყუ, მარტვილი, პრაქტიკულად არ დარჩენილა მუნიციპალიტეტი, სადაც არ გამოუხატავთ მოქალაქეებს საკუთარი წინააღმდეგობა, პროტესტი, როგორც არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით, ასევე ევროინტეგრაციის შეჩერებული პროტესტთან დაკავშირებით, პროცესთან დაკავშირებით და ყველა სხვა თანმდევ დრაკონულ საკანონმდებლო ინიციატივაზე, რაც ამ ქვეყანაში ხდება. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი სურათხატია, ასე თქვა და შედეგია ჩემთვის. მეორე ის არის, რომ ცხადია ამ წინააღმდეგობამ, რომელიც ხან ძალიან დიდი აზრთებული ტალღა არის, პერიოდულად რაოდენობას გულისხმობ, ხანაც ასე ვთქვა, შეიძლება რამდენიმე ასეულს ვეწვდებოდეს, აიძულა ხელისუფლება, შეაშინა ხელისუფლება და მიაღებინა და აღებინებს ისეთ საკანონმდებლო ინიციატივებს, რომლებიც სულ რაღაცა 3 წლის წინაც მათივე პირით წარმოუდგენელი იყო ქვეყანაში ყოფილიყო. ხო, ანუ მუდმივად საუბრობდნენ გამოხატვის თავისუფლებაზე, მუდმივად საუბრობდნენ იმაზე, რომ აი მაგალითად ადმინისტრაციული პატიმრობა ჩვენ ასე შევამცირებთ, რომ მედია თავისუფალია და ასე შემდეგ და საკუთარი პოლიტიკის, საკუთარი განცხადებების წინააღმდეგ მიდიან ისევ და ისევ იმისთვის, რომ შეინარჩუნონ ძალაუფლება, ემსახურონ ოლიგარქს და ყველა ფასად შეძლონ იმ დაგროვილი დოვლათის, მატერიალური დოვლათის, ხალხისგან მიტაცებული ფულის შენარჩუნება, რაზე ჩვენ წლებია ვსაუბრობთ. მესამე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ამ წინააღმდეგობის არარსებობით ყველა სხვა პროცესი ქვეყანაში, რომელიც დაკავშირებულია ევროინტეგრაციასთან, დაკავშირებულია უკეთეს მომავალთან, უკეთეს განათლებასთან, უკეთეს ჯანდაცვასთან, უკეთეს საჯარო სამსახურთან, უკეთეს ინფრასტრუქტურასთან, ამ წინააღმდეგობის გარეშე წარმოუდგენელია. თუ ჩვენ ადამიანები არ ვიდგებით და ამ პროტესტის, ამ პროცესის გამოხატვის ახალ ფორმებს, ან ძველ ტრადიციულ ფორმებს არ მივმართავთ, არ გამოვიყენებთ, სხვა პერსპექტივა საერთოდ არათუ სხვა, საერთოდ პერსპექტივა ქვეყანას ნორმალური განვითარების არ ექნება.
ამიტომაც ჩემი მადლიერება და თანადგომა ყველა იმ მოქალაქეს, რომელიც დგას ამ წინააღმდეგობაში, ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა ყველა პოლიტიკურ ტყვეს და ეს ადამიანები არიან დღეს პოლიტიკური მძევლები და ბუნებრივია ჩვენ საუბრობთ მზია ამაღლობლის ქალაქში, ხო? და პრაქტიკულად მზია ამაღლობლის დროს შევსაუბრობთ. ამ 50 თუ არ ვცდები 54 წელია ამ ქვეყანაში არ ყოფილა ჟურნალისტი პატიმარი. 54 წელია ქვეყანას არ ყოლია ადამიანი, რომელიც ემსახურება თავისუფალ სიტყვას საპატიმროში. ნაზი შამანაურის შემდგომ, ანუ საბჭოთა ხელისუფლება იყო ბოლო, შემდგომ გამოუცვალეთ რამდენიმე ხელისუფლება და არც ერთ ხელისუფლებას არ ყოლია პატიმარი ქალი ჟურნალისტიკაში. და ცხადია ამ უკიდეგანო გაუგონარმა უსამართლობამ, რასაც ჩვენ მზიას საქმიდან პირველივე დღიდან 11 იანვრიდან თვალს ვადენებთ, ეს ყველაფერი გვაჩვენებს, რომ ხელისუფლება არის ძალიან ღრმა კრიზისში მმართველობის, ის ვერ ესაუბრება საზოგადოების ჯგუფებს დემოკრატიის კი არა, ანუ მმართველობის საბაზისო პრინციპებითაც კი. და აქვე ისიც რომ ვთქვათ, ხელისუფლება ხა რა ფორმატში არის საზოგადოებასთან კომუნიკაციის თვალსაზრისით. მე არ ვიცი თქვენ რომ ალბათ ანუ მედია ვიცით რომ იზოლირებული არის, იგნორირებული არის და ყველა საჯარო შეხვედრები იმართება, ვთქვათ, კრიტიკული მედიის გარეშე. ცხადია, საჯარო შეხვედრებსაც კი არ ატყობინებს მედიას უკვე, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოებასთან, მათ შორის საზოგადოებასთან, რიგით მოქალაქეებთან რა ტიპის კომუნიკაცია? სამოქალაქო საზოგადოება ხომ არ არის მარტო დამოუკიდებელი მედია და არასამთავრობო ორგანიზაციები. სამოქალაქო საზოგადოება, სკოლა, სამოქალაქო საზოგადოება, რელიგიური ინსტიტუტი, სამოქალაქო საზოგადოება, პროფკავშირები, ნებისმიერი პროფესიული თუ სხვა ნიშნით გაერთიანებული ადამიანების ერთობა შეადგენს სამოქალაქო საზოგადოებას. ვის ელაპარაკება ქართული ოცნება? ის ელაპარაკება მხოლოდ საკუთარ მხარდამჭერს, რომელსაც უკვე აქვს წინასწარი განწყობა. გარკვეულწილად შეიძლება ძალიან მცირე პროცენტი იყოს ჩვენი მოსახლეობისა, რომელსაც ჯერა რომ დღეს საქართველოს ხელისუფლებაში არის პოლიტიკური ძალა, რომელსაც სწორად მიყავს ქვეყანა. ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც დამოკიდებულია საბიუჯეტო დაფინანსებაზე, იღებს ხელფასს საბავშვო ბაღიდან, სკოლიდან, მუნიციპალური სამსახურებიდან, მუნიციპალური აიპებიდან და რომც არ სჯეროდეს ის თავისი მძიმე სოციალური ყოფის გამო და ასევე პროპაგანდის გამო პრაქტიკულად არა მხოლოდ ეთანხმება ქართული ოცნების პოლიტიკას, არამედ გამოირჩევა აგრესიული ტონალობითაც, განსაკუთრებით სოციალურ ქსელებში და ამავდროულად ძალიან დიდი ჯგუფი საზოგადოებისა, რომელსაც დღემდე არ გამოუხატავს მკაფიოდ საკუთარი პოზიცია, არც ქუჩაში დგომით, ასე ვთქვათ, და არც მაინც და მაინც ვთქვათ სხვადასხვა სოციალურ პლატფორმაზე არ გამოხატავს ღიად საკუთარ მოსაზრებას თუ რეპრესია, პროტესტი ან რაღაცნაირად მარწუხი მას არ შეეხო. ქართული ოცნება ლაპარაკობს გასაგებ ენაზე მხოლოდ საკუთარ ამომრჩეველთან. რატომ ამის მიზეზი რა არის და რატომ არის საუბრება საკუთარი ვთქვათ წრის გარდა არავის? მას მიაჩნია რომ მხოლოდ მისი ამომრჩევლის პოლიტიკური ძალა. მას არ აქვს თითქოს მოხსნილი აქ ეს პოლიტიკური თუ მორალური ვალდებულება, რომ იზრუნოს ჩემზე, იზრუნოს თქვენზე, იზრუნოს ასე ვთქვათ სხვა ჯგუფებზე, რომლებიც მის პოლიტიკას არ იზიარებენ, ასე ვთქვათ, არ უკრავენ გუნდრუგს და შესაბამისად ამბობს, რომ აი მე ამ პოლიტიკას ვატარებ და ვინც არ ეთანხმება, დანარჩენი ყველა ჩემი მტერია, ყველა ასე ვთქვათ, სხვა ბანაკშია და შესაბამისად მართულია ან კოლექტიური რაღაცა ნაციონალური მოძრაობის სახელი აქ იარლიკი აქ მიკერებული მათთვის, ან რაღაცა უკავშირებს, ჯერ უკავშირებდა გლობალურ ომის პარტიას, ახლა რაღაცა deep states და ისეთ რაღაცა პოლიტიკურ პრაქტიკულად მითოლოგიაში არიან გადასულები, ხო? აქამდე დავიდნენ თვითონ. ეს მათი არჩევანია. მიხვდნენ რა რომ სხვა საკომუნიკაციო არხი და სხვა საკომუნიკაციო ასე ვთქვათ თემები საზოგადოებასთან არ რჩებათ, იმიტომ რომ ვინ ლაპარაკობს ვთქვათ სოციალურ დაცვაზე, ვინ ლაპარაკობს უკეთეს ჯანდაცვაზე, ვინ ლაპარაკობს უკეთეს განათლებაზე, ვინ ლაპარაკობს იმაზე, რომ ათეულათასობით საქართველოს მოქალაქე წასულია ონკოლოგიური დიაგნოზის გამო ქვეყნიდან. ვინ ლაპარაკობს იმაზე, რომ 100,000 ქართველი ქალი საქართველოს მოქალაქე ქალი არის წასული საბერძნეთში, იტალიაში, გერმანიაში
შეერთებულ შტატებში და სხვა ქვეყნებში, რომ ზრუნვის ეკონომიკაში ჩაერთონ და რამდენიმე ასეული დოლარი თუ ევრო გამოაგზავნონ, ასე გადაარჩინონ ოჯახები. ვინ ლაპარაკობს იმაზე, რომ პრაქტიკულად ქვეყანა არის სოციალური სიდუხჭირის ზღვარზე. ამ არასრული 3,5 მილიონი მოსახლის მქონე სახელმწიფოში 700,000 ადამიანზე მეტი იღებს სოციალურ შემწეობას და კიდევ 500,000 ადამიანი ელოდება ამას. ანუ ასეთ პატარა ქვეყანაში ამხელა დოზით, როცა არის სიღარიბე, სიღატაკე, ხო? წინათ მაგალითად რამდენიმე წლის წინ სკოლებში უფასო კვების თემაზე ინიციატივა როცა გააქტიურა რამდენიმე სამოქალაქო ჯგუფმა, ხო? მათ დაიწყეს ამას ლაპარაკი, რომ ვიფიქრებთ შეიძლება გავაკეთოთ. იმაზეც კი აღარ ლაპარაკობენ უკვე. დღის წესრიგში არის მხოლოდ მათი აზრით რაღაცა აი გლობალური კონსპირაციის რაღაცა თეორიის თანახმად, რომ გლობალურად არსებობს რაღაცა ძალა, რომელიც ყველაფერს უპირისპირებს ქართულ ოცნებას, რომელსაც სურს, რომ ესე იგი რაღაცა ხან შვეიცარიული ბანკის მეშვეობით იქნება თუ ხან ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მთავრობების პირით რაღაცა ქართული ოცნების წინააღმდეგ იბრძვის. ანუ იმდენად დიდი პოლიტიკური ეგო აქვს საკუთარი თავის გარშემო წარმოდგენილი და ცდილობენ, რომ დანარჩენი საზოგადოება დააჯერონ იმაში, რომ ყველაფერში თავად არიან მართლები, რომ ასეულობით ახალგაზრდა მოქალაქე არ უწამებიათ, რომ ასეულობით ადამიანისთვის არ შეუზღუდავთ კონსტიტუციით დაბადებით გარანტირებული უფლებები, რომ არ დაუსახიჩრებიათ მათი ცხოვრება, რომ არ ყავს პოლიტიკური პატიმრები, რომ სხვა ყველა არის, ყველა მაბანი არის ცუდი და თვითონ არიან კარგები. ნუ ჩვენ ხო მოგვისმენია რა ეს სიმღერა, ასე ვთქვათ, საქართველოს პოლიტიკური ელიტებიდან და დღეს თუ ხვალ ისე ადამიანები, რომლებიც როგორც 2 წუთის წინ ვახსენე, რომ ჯერ კიდევ თავს იკავებენ ღიად საკუთარი პროტესტის გამოხატვისგან, ან არ უერთდებიან უკვე არსებულ წინააღმდეგობას, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადამიანები აუცილებლად შემოგვიერთდებიან და მიხვდებიან ამ ყველაფერს. ეხლა ისევ რომ აქციებსა და სამოქალაქო აქტივიზმს დაუბრუნდეთ ამ მაგალითებმა რა ჩვენა და პრაქტიკებმა რა ტიპის გამოწვევები აქვს სამოქალაქო სექტორს, აქტივიზმს და რა უნდა გაკეთდეს, როგორ ფიქრობთ, რომ უფრო ეფექტური იყოს მათ შორის საზოგადოების მაღალი ჩართულობა რომ გაჩნდეს უფრო? მოდით სამოქალაქო აქტივიზმზე გავამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ სამოქალაქო სექტორის თემა, როგორც გითხარით, არ არის ჩემთვის მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაცია ან აქტივისტური ჯგუფები, მხოლოდ ხო, სამოქალაქო საზოგადოება არის სხვა ყველაფერი, რაც დამოუკიდებელი მედია, თქვათ, ხელისუფლების სამიშტო, მათ გარეშე შეიძლება წარმოვიდგინოთ. ყველაფერი არის სამოქალაქო საზოგადოება და დამოუკიდებელი მედია, რომელიც ასე ვთქვათ, დემოკრატიის თანამედროვე კონცეფციებით ძალიან სამართლიანად და სწორად არის მიჩნეული მეოთხე ხელისუფლებად, ხო? ამიტომ სამოქალაქო აქტივიზმზე ფოკუსირდები. ცხადია, როცა პროტესტი გრძელდება 100-ზე მეტი დღის განმავლობაში, რთულია შეინარჩუნოს სწორედ ის მუხტი, საზოგადოებამ შეინარჩუნოს ის მუხტი, რაც დასაწყის კვირაში ჰქონდა, იმიტომ რომ უამრავი რაღაცა ხდება, უამრავი ის მგვარი გამოწვევა გაჩნდა ამ 3 თვის განმავლობაში ჩვენი საზოგადოების წინაშე, რომელიც თუნდაც 28 ნოემბრის წინა ღამით არ არსებობდა ამ ქვეყანაში, ხო? რაღაცნაირად გაცხადებულად მაინც ამბობდნენ, რომ მივდივართ ევროინტეგრაციის გზით და ამას იყენებდნენ საკუთარი ამომრჩევლების წინაშე სასაუბროდ, მაგრამ ნუ მერე გათანდა 28 ნოემბერი და დავინახეთ, რაც გააკეთეს, ხო? ამის შემდგომ ხვდებით რას? ადამიანის უფლებების ასე ვთქვათ, ტოტალური უგულებელყოფა, არაპროპორციული, ძალიან რეპრესიული, სისხლიანი ძალა პრაქტიკულად, რომელმაც დაამახინჯა უამრავი ადამიანის სიცოცხლე, პრაქტიკულად ციკლს გადაურჩნენ თქვენი კოლეგები და ცხადია, შემდგომ ეს რეპრესიული კანონების მიღება და ბუნებრივია არასამთავრობო ორგანიზაციები, რა თქმა უნდა, ჩადგნენ იმ მდგომარეობაში, როდესაც არა მხოლოდ ინფორმაცია უნდა გაავრცელო, საკუთარი თავიც უნდა დაიცვა. ხო, შენ პირველი სამიზნე ხარ ხელისუფლების, იმიტომ რომ შენ ხარ ის, ვინც აფასებს კანონმდებლობას, შენ ხარ ის, ვინც იკვლევს კორუფციას, შენ ხარ ის, ვინც გასცემს გარკვეულ რეკომენდაციას და შენ ხარ ის, ვისაც აუცილებელი სამართლებრივი და სხვა სახის დახმარება მიაქვს მოქალაქეებთან და ამით ხელისუფლებას ეუბნება, რომ დიახ, ნორმალურ დემოკრატიულ საზოგადოებაში სამოქალაქო სექტორი არის
შენს გვერდით და ჩვენ შენს გვერდით ვარ და ეს არ უნდა ხელისუფლებას, ეს არ უნდა ქართულ ოცნებას და არ უნდა არამხოლოდ ბოლო 3 წელია, ბოლო 7-8 წელია, ხო? როცა ხედავენ რომ სამოქალაქო საზოგადოების ძალიან დიდი კონტრიბუციით შეიქმნა ძალიან კარგი მაგალითები ამ ქვეყანაში, როდესაც ჩვენი ორგანიზაცია იქნება, საია იქნება, თუ ისპედი იქნება, თუ ნებისმიერი სხვა ორგანიზაცია ადამიანებს სამართლის პოვნაში ეხმარება, სასამართლოს გზით, ხო, წლების განმავლობაში ასეულობით საქმე გვაქვს მოგებული და დარწმუნებული ვარ, ცვლილებების მერე კიდევ ასეულობით ადამიანს დავიცავ და მოვიგებ. ასეთ პირობებში ყოველთვის ვერ ხერხდება ის, რომ ვთქვათ, რაღაცა თუნდაც მრავალრიცხოვანი ვიყოთ, ან კრეატიული მიდგომები, იდეები გამოვიყენოთ. თან მეორე საკითხია, რომ ვინ თქვა, რომ ეს ყველაფერი სამოქალაქო სექტორმა უნდა გააკეთოს? ანუ რით არის ნაკლები, რით არის ნაკლები, ვთქვათ, მასწავლებელი, რით არის ნაკლები მეეზოვე, რით არის ნაკლები არქიტექტორი, ინჟინერი, მშენებელი, რომლის ქვეყანაა ეს? ისევე ყველა ჩვენგანის ქვეყანაა ეს და თქვათ, როცა ვსაუბრობთ რეპრესიული კანონმდებლობის, რეპრესიული პოლიტიკის წინააღმდეგ საყოველთაო დაუმორჩილებლობაზე, ცხადია ჩვენ უფლებრივი თვალსაზრისით შეიძლება ვიღაცეებზე მეტად გვესმის სიმძიმე კონკრეტული საკანონმდებლო ნორმის, რომელიც ახლახანს ამოქმედდება, მაგრამ ეს ხო ყველაზე ერთნაირად აისახება. ამიტომაც ნებისმიერი პროფესიის და ასაკის ადამიანს ეხება ეს საკითხი, ამიტომ ერთიანობა, რომელიც რა თქმა უნდა, ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ გქონოდა უფრო ფართო მასშტაბით, გეოგრაფიულადაც, პროფესიული ნიშნითაც და ასე შემდეგ, რაღაცა პერიოდში ბუნებრივია, რომ არ ჩანდა თითქოს ესე ხო, ჩვენი ეკრანებიდან, ჩვენს ქუჩებზე, ჩვენს თავყრილობებზე. მეორე საკითხია კიდევ, ძალიან მწუხვა რომ ის უნდა ვთქვა, მაგრამ მე მგონია რომ საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა ემპათიაც დაკარგა. ან ემპათიას კარგავს. ამ ნაწილში მქონდა კითხვა, რომ კულტურა როგორი არის პროტესტების ამ რეგიონში და რა აფერხებს თქვენი აზრით ამ პროცესს? აი რეპრესიები მოქმედებს უფრო თუ მაღალი საზოგადოებრივი ცნობიერება არ არის ამ კუთხით? იცით რა არის, როგორი საკითხია, ბათუმს 2018-19 წლამდე ქონდა ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, რამდენიმე წლიანი განგზობადი პროცესი, როცა ბათუმის სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი აპროტესტებდა კულტურული მემკვიდრეობის განადგურებას, ხო? მანამდე იყო პოლიტიკური გამოსვლები, მანამდე იყო ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური უახლესი ისტორიიდან ბევრი წინააღმდეგობა და აქცია და ასე შემდეგ, მაგრამ აი ისეთ საკვანძო საკითხებზე, როგორიც არის ევროინტეგრაციის დაცვა, ქვეყნის ევროპეიზაცია, საქართველოს ინტეგრაცია ევროპულ ოჯახში. ამ საკითხების მხარდასაჭერად ჩვენ გამოსვლა დავიწყეთ 2019 წლიდან. მე ყოველ შემთხვევაში ასე მახსოვს. და 2020 წელი იქნებოდა თუ 2022 უფრო სწორედ, როცა დიდი აქცია მოიწყო ბათუმში კანდიდატის სტატუსის მისაღებად ევროკავშირის წევრობის. აი იქ მახსოვს პროფესორ-მასწავლებლები, ექიმები, სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, მათ შორის ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, რომლებიც ღიად ამბობენ, რომ უალტერნატივოა ამ ქვეყნისთვის ევროინტეგრაცია. ამიტომ ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ მის მიერვე კონსტიტუციაში ჩაწერილი 78 გარდამავალი მუხლი უნდა დაიცვას და ყველაფერი გააკეთოს, ქვეყანა გააწევრიანოს ევროკავშირში. შემდგომ, როდესაც იწყება უკვე ეს გაყალბებული არჩევნები პრაქტიკულად, რა ვიცი, თავარი კატალიზატორი გახდა ქართული ოცნებისთვის, რომ აი რაღაცნაირი წყალგამყოფი გაეკეთებინა საზოგადოების იმ ნაწილებს შორის, რომელიც მას ემხრობა და დანარჩენი, რომელიც წინააღმდეგობას უწევს, ამ პროტესტს, რომელიც დაიწყო პოლიტიკური პარტიების წიაღიდან და უკვე შემდგომ 28 ნოემბრის შემდგომ ჩვენ მივიღეთ უფრო დიდი ტალღა, იმიტომ რომ ადამიანები აბსოლუტურად აუჯანყდნენ, ასე ვთქვათ, ხელისუფლების გადაწყვეტილებას, რომ შეეჩერებინა ევროინტეგრაციის პროცესი. აი ამ ნიშნით ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდა ბათუმში და ჩვენ გვახსოვს მრავალათასიანი გამოსვლები, ხო? ცხადია, ხა ვიღაცისთვის შეიძლება ეს ციფრები იყოს იმაზე მნიშვნელოვანი, ვიდრე ახლა მე ვსაუბრობ, რომ აი თქვა 200,000-იან ქალაქში, როგორ არ შეიძლება თქვა 10% მაინც არ გამოვიდეს. არ არის, ჩემთვის ეს ამდენად მნიშვნელოვანი არ არის. 10% გამოვა თუ 5% თუ 15%. პროტესტის ხარისხი ალბათ უფრო მნიშვნელოვანია, ხო? შინაარსია ყველაზე მთავარი, ხო? და ჩვენ ვიცით, რომ სამწუხაროდ ვართ პოსტტრამბული საზოგადოება და ამ საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი იქნება თუ გარკვეული ნაწილი იქნება
რაღაცა ტიპის პოლიტიკის წინააღმდეგ წასვლა მაინც და მაინც ჩვევაში არ ქონია. ანუ კი ბატონო, იყო ეროვნული მოძრაობა, იყო ასლან აბაშიძის რეჟიმის წინააღმდეგ გამართული აქციები, მაგრამ როდის, ხო? რაღაცა თავისთავად აქაურ წიაღში, მე არ გულისხმობ მაინც და მაინც მხოლოდ ბათუმს, გულისხმობ ზოგადად რეგიონებს, ხო? ჩვენ ვართ პოსტტოტალიტარული საზოგადოება და არ ვართ მაინც და მაინც სრულად თავისუფალი ადამიანებისგან შემდგარი საზოგადოება, სადაც თითოეულად თქვათ წითელი ცირკულარით შემოხაზული საკანონმდებლო ნორმა იქცევა საყოველთაო გამოსვლის მიზეზზე. არ არის ეს ასე და გაგვიჭირდება თქვათ ვილაპარაკოთ იმაზეც, რომ თქვათ აი შემდგარი დემოკრატიის ქვეყნებშიც არის თუ არა ეს ასე, მაგრამ ამ ქალაქმა ბათუმმა დაამტკიცა ის, რომ იქნებოდა ეს 2013-2018 წლების გამოსვლები კულტურული მემკვიდრეობის დასაცავად 2019 წლის 2018 წლის 20 ივნისის გასაპროტესტებლად ორგანიზებული აქციები უკვე შემდგომ ასე ვთქვათ სხვა წინააღმდეგობა და განსაკუთრებით რა თქმა უნდა რუსული საკრუიზო გემის წინააღმდეგ მიმართული აქციები ბათუმმა დაანახა ქვეყნის სხვა ქალაქებს რეგიონებში რომ დიახაც ადგილობრივი პროტესტი იმაზე ნაკლებ მნიშვნელოვანი არ არის ვიდრე თბილისში. თბილისთან ერთად პოლიტიკური ცენტრის პარალელურად ბათუმშიც ცხადია ყოველთვის ეხმაურებოდა იმ აქციებს, რაც დღის წესრიგში იყო იმ დროისთვის ქვეყანაში. მოდით დასასრულისკენ რახან მივდივართ, უკვე არ მინდა გამომრჩეს ამ სამოქალაქო აქტივიზმზე, ცხადი არის ყველაზე დიდი წნეხი და რეპრესიები და ამას ჩვენ ყოველდღიურად ვხედავთ, თანდათან უფრო მძაფრდება. როგორც საკანონმდებლო დონეზე, ასევე ვინც არის ქუჩაში გამოსული, ცხადია ნებისმიერი ერთი ადამიანის გამოსვლაც არის ძალიან დასაფასებელი, იმიტომ რომ არნახული რეპრესიების ფონზე უწევთ ამ ადამიანებს ხელისუფლებასთან წინააღმდეგობის გაწევა. რა აჩვენა ხელისუფლების ქცევამ? ჩვენ ვიხილეთ ჯარიმების გაორმაგება, კანონმდებლობის გაათმაგებაც კი. იმიტომ 5000 ლარზე ავიდა და რა აჩვენა ხელისუფლება რატომ არის ასეთ ფორმატში გადასული თავის მოქალაქეებთან ურთიერთობის ასეთ ფორმატში როგორ ფიქრობთ და მათ შორის შევაფასოთ სასამართლოს გადაწყვეტილებები რომლებიც არის ფაქტობრივად ერთმანეთის იდენტური სასამართლო პრაქტიკულად იქცა შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის რაღაცა გადაწყვეტილებებისა იქ მომზადებული დასკვნების ნოტარიული დამოწმებლის როლში რასაც ქართული ოცნება ედავებოდა ნაციონალურ მოძრაობას მისი მმართველობის დროს როგორც იქცეოდა ხო იმდროინდელი სასამართლო. პრაქტიკულად ძალიან რთულია ვიპოვოთ გამამართლებელი გადაწყვეტილება, გამამართლებელი განაჩენი და რა თქმა უნდა ეს განსაკუთრებით ადმინისტრაციულ საქმეებს ეთყობა გუშინ 18 ადამიანი, 19 ადამიანი დააჯარიმეს, დღეს კიდე რამდენიმე, 25-ვე ახალგაზრდას, რომელსაც ედავებიან ზებრაზე სიარულს, აღარ არის საუბარი მანქანის სავალე ზებრა გადასასვლელი, ქვეითების გადასასვლელი, არც ერთ მათგანთან ჯერჯერობით არ დამდგარა რაღაცა შენიშვნა ან სხვა რამ. მიუხედავად იმისა, რომ კანონი არ კრძალავს ზებრაზე გადასვლას, მათ შორის პროტესტის ეს ფორმა ბევრ ქვეყანაში არის აპრობირებული მეთოდი. სასამართლო, აი ნახეთ, თან ძალიან სამწუხარო ის არის, რომ ამ ცრუ მოწმეთა ცრუ ჩვენებების გარდა, რომლებიც რა თქმა უნდა სისტემის ძალიან კარგი კარგი, ასე ვთქვათ, ილუსტრაცია თუ რასთან გვაქვს საქმე, როდესაც შემოდის ახალგაზრდა კაცი, 23-24 წლის კაცი, რომელიც რამდენიმე წელია პოლიციელი გახდა და აბსოლუტურად გამოგონილ ტყუილ ამბავზე იფიცება, რომ ის ასე მოხდა. ციალა ქათამიძეს ეუბნებიან და ედავებიან, რომ პოლიციელებს აგინებდიო. არა და შემიძლია ვთქვა, რომ ეხლა არა იმიტომ, რომ თქვა თანამებრძოლები ვართ და ახლო მეგობრები ვართ, ციალა ქათამიძის გინება არ გამიგია საერთოდ ცხოვრებაში და მით უმეტეს არსებობს თქვენი მედია საშუალების თუ ბათუმელების თუ თუნდაც აჭარის ტელევიზიის ჩანაწერი, რომ როგორ მშვიდობიანად ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ლანძღვის გარეშეც კი მივიდა ციალა და გააკრა სტიკერი ტროტუარზე, ხო? ამგვარი ქმედებები ავლენს ერთი მხრივ რას? სისტემა რა დღეშია და როგორ უწევს ტყუილზე ტყუილის დამატება და ეს მათთვის აწარმოადგენს, ასე ვთქვათ, არც სამართლებრივ და არც მორალურ დაბრკოლებას, სამწუხაროდ ამ
დაუბრკოლებლობას აფორმებს საქართველოს სასამართლო სამწუხაროდ და მაგრამ მეორე მხრივ აჩვენებს ჩვენს მედეგობას, რომ ამ ჯარიმების მიუხედავად არც ადამიანების რიცხვი შემცირებულა საკონსტიტუციო სასამართლოსთან და ახლა კიდევ ერთ საინტერესო ამბავია, რომ ზუსტად იმ ადგილას, სადაც ვიკრიბებით ყოველდღიურად, იმ ადგილას აპირებს მუნიციპალიტეტს შეცვალოს რაღაცა ფილები, ხო? ანუ ქალაქში, სადაც ყოველა მეორე მეტრში არის ან რაღაცა ორმო, ან არასწორად არის დაგებული ფილა, ან რაღაცა შესაძლებელია. ან ტროტუარის გარეშე არის ტროტუარის დასახლება. გარეშეა, ზუსტად ის ადგილი ამოუჩიეს, სადაც ეს განასხვა ადგილს ვერ მოვძებნით, მაგრამ აი ნახეთ, ასეთი დონის დაწყვილ მანება ავლენს, რომ სისტემას რეალურად არც ისეთი უძლურია, როგორც შეიძლება ერთი მხრივ ვიღაცას მიაჩნდეს, მიუხედავად თავისი უზარმაზარი ადმინისტრაციული, ფინანსური და მედია რესურსებისა. ერთადერთი გამოსავალი და ერთადერთი გადარჩენის გზა ჩვენთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის, რომლებსაც გვჯერა დემოკრატიის იდეის და გვჯერა ევროინტეგრაციის, არის ბრძოლა. შვიდობიანი ბრძოლა იმისთვის, რომ ძალაუფლება დაუბრუნდეს ხალხს და ძალაუფლებით მანიპულაცია და ძალაუფლების უზურპაცია არ მოახდინოს ოლიგარქი იქნება ეს რაღაცა თვითგამოცხადებული პრემიერ-მინისტრი თუ პარლამენტი, რომელიც ყველაფრით არის დაკავებული გარდა იმისა, რომ ისეთი კანონმდებლობა მიიღოს, რომელიც დაიცავს მის საზოგადოებას. ჩვენი პარლამენტი დღეს პრაქტიკულად აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ქვეყანაში თავისუფალი სიტყვა აღარ არსებობდეს, არ არსებობდეს თავისუფალი მედია, ადამიანებს, რომელთაც სურთ სოციალური თუ სამოქალაქო განათლების თუ სხვა მიმართულებების პროექტები განახორციელოს და ამ პროექტების განსახორციელებად არ არსებობს ადგილობრივი რესურსი, იმიტომ რომ ქართული ბიზნესი დიდი ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი, ყველაზე მდიდარი ნაწილი უარს ამბობს სამოქალაქო ინიციატივების დაფინანსებაზე, იმიტომ რომ თავად არის კორუფციულ გარიგებაში ხელისუფლებასთან, აი ამ პროექტების მოსწონე ადამიანებს ეუბნება, რომ ან უნდა გადაინაცვლოს სხვა პროფესიაში, ან უნდა დარეგისტრირდე, ასე ვთქვათ, რაღაცა სპეციალურ ბაზაში, სადაც მე მარტივად ილაპარაკებს, რომ აი თვითონ დარეგისტრირდა აგენტების სიაში და აგენტიაო, ან უნდა წახვიდე ქვეყნიდან და ეს დასათმობის სამშობლო არავის არ აქვს. აქ დავიბადეთ და უნდათ თუ არ უნდა და ვიცით რომ ძალიანაც არ უნდათ მოუწევთ ჩვენი წინააღმდეგობის სატანად და ჩვენი პროტესტის სატანად. გასაგებია. ბოლოსკენ კიდევ ერთი კითხვა დამჭა. არსებობს თუ არა როგორ ფიქრობთ საკმარისი მხარდაჭერა მედიის მხრიდან აქტივისტებზე, ან რა შეიძლება გააკეთოს მედიამ იმისთვის, რომ ამ ადამიანების ხმა უფრო მეტად ისმოდეს და ჩვენი მხარდაჭერა მათთვის გაცილებით უფრო მოდი ასე ვთქვათ, მედიას თავად სჭირდება დახმარება და მხარდაჭერა. დამოუკიდებელ მედია საშუალებებს, რომლებიც სადაც არ არის არც პოლიტიკური გავლენა, არც ბიზნეს ეკონომიკური გავლენა, ადამიანები, რომლებიც ემსახურებით თავისუფალი სიტყვის იდეალს, ამ ადამიანებს თქვენ თავად გჭირდებათ დახმარება. დანარჩენი ბრძოლა იმგვარია, რომ თუ გაძლიერების ნაწილში რა უნდა გაკეთდეს და აუცილებლად უნდა გადავრჩებით ყველანი. და მე ვილაპარაკებთ იმაზე, როგორ შევქმნათ რეალური სამოქალაქო საზოგადოება, სადაც დიახაც ბიზნესი იქნება თავისუფალი და ბიზნეს არ შეეშინდება, რომ აჭარა ტაიმსი იქნება, ბათუმელები იქნება, პუბლიკა იქნება თუ ნებისმიერი სხვა დამოუკიდებელი ჟურნალისტური სტანდარტების პატივსაცემელი და ასე ვთქვათ, მიმდევარი მედია საშუალება მასთან მიიტანოს რეკლამა და ამით არა მხოლოდ მის გადარჩენას, მათ გადარჩენას შეუწყოს ხოლმე. პირველ რიგში საკუთარ თავს დაეხმაროს, იმიტომ რომ დამოუკიდებელი მედია პირველ რიგში სწორედ საზოგადოებას ჭირდება და არა, ასე ვთქვათ, რაღაცა მაინც და მაინც მათ შორის გავიაზროთ მე დამოუკიდებელი მედიის მნიშვნელობა და საჭიროება. მათ შორის ისიც, რომ დამოუკიდებელმა მედიამ შეიძლება ძალიან ყვახე ან ძალიან მართალი კრიტიკა მიმართოს თუნდაც სამოქალაქო საზოგადოების ამა თუ იმ ჯგუფების მიმართ და ასე ვთქვათ შესთავაზოს ერთგვარი რეფლექსიის ან თვითრეფლექსიის საშუალება, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ამ ბრძოლაში კი ვართ ასე ვთქვათ ჩართულები, მაგრამ ამავდროულად ჩვენგან გაცემული რეკომენდაცია თუ თქვენგან მიღებული გარკვეული შენიშვნა ეს უნდა იყოს აბსოლუტურად საქმიან პარტნიორულ მიზნებზე ორიენტირებული, რომ უკეთესად ვაკეთოთ საქმე. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მე ვიძახი ჩვენზე სამოქალაქო აქტიურობაში ჩართულ ადამიანებზე. დანარჩენი, ხო? პრაქტიკულად ის პირობებიც ეხლა თქვენ გიწევთ მუშაობა დამოუკიდებელ მედია საშუალებებს. ეს არის, არ ვიცი,
კი, საკმაოდ არაჯანსაღი. ყოველგვარ რაღაცა ზღვარს გადაცდენილი, იმიტომ რომ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს საიმისოდ რომ დაიმალოს ამბები ნეპოტიზმის, კორუფციის, რაღაცა ტიპის გარიგებების, რომელზეც თქვენ მუდმივად წერთ და ჩვენც. პრულ და არაჯანსაღ პირობებში გვიწევს ჩვენ მედია საშუალებებს მუშაობა, თუმცა ცხადია ძალისხმევაც მაინც არ ვიშურებთ იმისთვის, რომ ხალხის ხმა ისმოდეს სხვადასხვა პლატფორმებზე. ბოლოს ძალიან მოკლედ მითხარით უახლოესი კვირეების გეგმები, როგორი არის, რა ფორმატში გრძელდება ეს საპროტესტო აქციები და რა გაქვთ სათქმელი ზოგადად. შაბათს გვეგმავთ, რომ 7 საათზე უნივერსიტეტის შადრევანთან შევიკრიბოთ და გავმართოთ სოლიდარობის მარში პირველ რიგში ბოლშევიკური მეთოდებით თბილისის უпроსოდ საქართველოს თეატრალური უნივერსიტეტიდან გარიცხული სტუდენტების მხარდასაჭერად და ამ სოლიდარობის აქტში მოვიაზრებთ, რა თქმა უნდა, ყველა პოლიტიკურ პატიმარს, ყველა პოლიტიკურ ტყვეს, სოლიდარობას იმ ჩაგრული ჯგუფების მიმართ, რომლებიც არიან ამ ქვეყანაში სხვადასხვა მიზეზით და სხვადასხვა გეოგრაფიულ არეალში საკუთარი უფლებების დაცვის პოზიციაში და მათი ხმის გამგონი არავინ არ არის. გვექნება პირველ ეტაპზე ალბათ სანამ დაცხება, ასე ვთქვათ, კლიმატს ვგულისხმობ. ამ შემთხვევაში კვირაში ერთხელ მაინც ალბათ დიდი აქციები, სადაც ვეცდებით, რომ საზოგადოების სხვადასხვა წევრის ხმა იყოს შეკრებილი, მათ შორის მიმართვებითაც და ასე შემდეგ და უკვე შემდგომ პროტესტი რა კონკრეტულ ინიციატივას გამოიჩენს, რომ ეს იქნება რაღაცა პოლიტიკური გზავნილების გამოფენა ხიდებზე თუ სტენსილების გაკეთება იქნება თუ ასე ვთქვათ რაღაცნაირად კიდევ და კიდევ სოლიდარობის გამოხატვა, ჩვენ ამაზე ბევრს ვიფიქრებთ. ცხადია, კიდევ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს ყველაფერი მოიცავს ყველა იმ კონსტიტუციური უფლების გამოყენებას, რასაც ჩვენი დაბადება და ჩვენი კონსტიტუცია გვაძლევს. კეთილი, მადლობა რომ პასუხობდი აჭარა ტაიმსის შეკითხვებს და გემშვიდობებით. მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ეს იყო მალხაზ ჭკადუა. გემშვიდობებით, მადლობა ნდობისთვის.